მინდა რომ პირდაპირ ეთერში გავიდე, და ვისაუბრო საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, იმ თემაზე, რასაც ქართული ოცნება მისი პროპაგანდონებით იყენებს საკუთარი იმიჯის გასალესათა შესანარჩუნებლად. არა, თემა ცოტა მძიმე არის, ნამდვილად რეალურად სერიოზულ აქტუალურ პრობლემას წარმოადგენს ჩვენი საზოგადოებისთვის, მთელი ქართული საქართველოს მოსახლეობისთვის. ეს თემა არის ნარკოტიკები. ავი რა გამოდიან და ამბობენ, რომ რამოდენიმე ადამიანის სიცოცხლეს იწირავს 2-3 თვის დეკატაში და ესეა და ეს სიამბლეში არის სიცრუე, მაგრამ ანუ ამ სიცრუეს და სიყალბეს აქ რა თქმა უნდა თავისი დასაწყისი და თავისი რა თქმა უნდა ჩარჩოები, ვინ აწარმოებს ამ სიცრუის დელეგირებას და საიდან მოდის ზოგადად ეს სიცრუე? სიცრუე მოდის ამათი ეგრეთ წოდებული არხებიდან, ამათი პროპაგანდის ელემენტებიდან და გავლენის სფეროს ადამიანებიდან, რომლებიც მუშაობენ ქართულ ოცნებაზე. ესენი არიან სასულიერო, ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები, თუ ეგრეთ წოდებული ტელეწამყვანები, თუ ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, თუ ეგრეთ წოდებული მსახიობები, თუ რა ვიცი, რა თავისთავად რას უძახია ნიშმაკმაიძის, მაგრამ ფაქტი ერთია, მათ ძალიან კარგი სასადგური გარემო იმისთვის შექმნილი, აწარმოონ სიცრუე და აწარმოონ ქართული ოცნების პროპაგანდისტული ინტერესების გატარება და დელეგირება საზოგადოებაში. ახლა რა არის, იცით, მე გულახდილად გეტყვით, ყურადღებას ვაქცევ ამათ თავარ საფრთხობელას. ეს არის ანტისაზოგადოებრივი მაუწყებელი, ანუ იმედის ტელევიზია, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის და ხალხისთვის არასოდეს იმედის მიმცემი. ესა ბიძინა ივანიშვილის ინტერესების ტელევიზია, სადაც ვიღაცა ხელით გამოძერწილი პერსონა, ვიღაცა ნუე ცდილობს საზოგადოებას დააჯეროს ქართული ოცნების სიცრუე, რომელიც არის მომწამველი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და ამ თოჯინების თეატრს ეცვლება ფიგურები საზოგადო გავლენის შესანარჩუნებლად. ხან ეგრეთ წოდებულ პრემიერ მინისტრს მიიწვევს იქ, ხან ვიღაცა მსახიობს მიიწვევს იქ, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერია და გარიგებულია ჩვენი საზოგადოების ცნობიერების დასამონებლად, ხან რომელიღაცა სასულიერო პირი გამოჩნდება, რომელიც იმ ნარატივს ავრცელებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილს უნდა, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მინდა ამ სიცრუის პრეამბულაზე კიდევ ერთხელ გესაუბროთ. ხელისუფლებამ კარგად იცის, რომ ნარკოტიკების პირველი რეალიზატორი და მხარდამჭერი არის თვითონ. და ეს ეგრეთ წოდებული მისი პროპაგანდის ელემენტი, ვიღაცა ნოე მაგის პიროვნებაზე კიდე ახლა COVID დავილაპარაკებ, ტელევიზიაში იწვევს ქართული ოცნების ლოიალიზმით განშვალულ ეგრეთ წოდებულ სასულიერო პირს, ინტელექტოს, ყველანაირი მორალის არ მქონეს, რა თქმა უნდა სიყალბით ახსავსე ყანდურს ვიღაცა შალიკო კეკელიას. იწვევს ამ გადაცემაში, როგორ გითხრათ, სახეწაშლილ ვიღაცა ტიპს, რომელიც წარმოადგენს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჩვეულებრივ რობოტია, კაცრო დააპროგრამებენ, და რამოდენიმე იქ ხელით შეკერილი ტიპები, რომლებიც თითქოს წარმოადგენენ ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი ბომონდის სახეს, და შოუს აწყობენ. ეს შოუ დიქცა ქართული უსაფრთხოების და ჯანმრთელობის და ერის კეთილდღეობის საქმე, შოუ დიქცა. ან ყველაფერში, რა თქმა უნდა, პრეამბულა მთავრდება იმით, რა ცუდია ნარკოტიკი და რა კარგია, რომ ხელისუფლება დგას ადარაჯოზე და ამ ხელისუფლებას კიდე ყავს თავისი იდეოლოგები, აგერ მაგალითად მამაშალვა კეკელია, რომელიც გამძვინვარებული იცავს ერის და საზოგადოების და ღმერთის ინტერესებს მიწაზე. აი, ეს არის პრეამბულა. სინამდვილეში რა ხდება, რეალობაში რა ხდება? რეალობაში ცოტა სხვანაირად ხდება, უკაცრავად მე მოუსვა მაგერ. რეალობაში ხდება ის, რომ ჩემოგარგებო, ეს არის ყველაფერი ცუდად დადგმული სპექტაკლი. იმიტომ რომ ამ შალვა კეკელია აიფონად 15-ა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა, კარგად იცის, რომ ნარკოტიკების პირველი გამავრცელებელი არის სახელმწიფო. ის სახელმწიფო, რომლის მაღალ ჩინოსნებს უკვე არაერთი წელია უკანალში უძურებო უაზილინოთ.
მძიმე სათქმელია, მაგრამ ამისი ფაქტებია, ამისი მონაცემებია და არასოდეს მას არ გაჩენია პრეტენზია და არ გამოუხატია მას პრეტენზია იმაზე, რომ მთელი ერი იწარმლება და ხელისუფლებასთან მიმართებაში იყოს რადიკალური. წარმოუდგენელია, სასულიერო პირი არ იყოს რადიკალური, როდესაც მან იცის, როდესაც ის გრძნობს, რომ მისი საზოგადოება ლპება ღმერთთამდე მისავალ გზაზე კი არა, გადარჩენის ნებისმიერი ფორმა აქვს წართმეული და ეს იცის სასულიერო პირმა და გამოდის და სიყალბით შეპყრობილი, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილთან, მანამდე შევარდნაძესთან, ბიძინა ივანიშვილთან და ნუ რატო ვლაპარაკობ ამ ყანდუძე რა, ამაზე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ეს არის ყველაზე დიდი სიყალბის მომტანი ადამიანი, რომელიც თითქოს შეშეფოთებულია ბასიანში 19 წლის გოგოს გარდაცვლით. და ვისმენთ, ან ყველაზე დიდი სიყალბე იმაში მდგომარეობს, რომ ამ ნოეს ხელოვნურად შეთითხმილ გადაცემაში ვისმენთ საკუთარ გრძნობებს, აუ ეს რამხელა წმინდანია, რომ თურმე პარაკლისი იქ რო გადაიხადა და მერე რო ამ გოგოს წესი აუგო გამოვიდა და თურმე მანქანაში ვერ შეიკავა ცხენლები და იტირა და რატო არ ტიროდა ეს წვერებ გასაპარსი ნაძირალა, როცა ღარიბაშვილს ხვდებოდა, როცა ბიძინა ივანიშვილთან კავშირი ჰქონდა, როცა მთელ ქართულ ოცნებას, როცა მოუნდება ერთი მისი iPhone 15-ის ღილაკზე ხელით დაჭერით და უკავშირდება, რატომ მაშინ არ ტირის, როცა ამ ხალხს ელაპარაკება, რას ელაპარაკება, რა ინტერესებით ელაპარაკება და რა აქვს გამიზნული ამ ხელისუფლების და ძალაუფლების მოყარელაძირალას. ამაზე რატო არავინ არ სვამს კითხვას, თუ მას რა გონია, რომ ფარდის უკან ყველაფერი მისაღები და გასაკეთებელია ისე როგორც უნდა. აი ეს არის რეალობა, ეს არის ის ჭეშმარიტი რეალობა, რაც ქართველმა ერმა ისე საჯარო დარიცის და გამოდის აქ ტელევიზიაში და ზღაპრებს ყובה, თითქოს წმინდა წერილიდან ციტირებდეს თავისი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური აქტივებიდან განხორციელებული დეტალებს, რომლებიც ან იყო რეალობაში და ან არ იყო, შმაკმაიცის ეს რა, ამათგან სარწმუნო ძალიან რთულად რამე არის რა, რომ თითქოს იქ ვიღაცა პროვოკაციებს უწყობდა ამას და ამან რო ჩაატარა ეს პარაკლისი, მერე ეს ადამიანი მივიდა და უთხრა, რომ აი მე ვიყავი პროვოკატორი, მაგრამ შენი პარაკლისების შემდეგ ჩემში იმხელა რაღაცა თათრიალდა, რომ მე მხოლოდ შემიძლია შენ ქთხოვო შველა და მეტი არაფერი არ შემი. Ну, არაფლის მომცემი, ცუდად მოყოლილი ჰაგიოგრაფია, რომელშიც მთავარ როლს ასრულებს мама შალვა ბრჭყალებში ქრისტეთ განკაცებული ღმერთია, ესე რა, კერპება თუ აქვს საკუთარი თავი შექმნილი საზოგადოების წინაშე და მონებადრო ამყოფებენ მრევლს, ნობიერება წარმე უმრევლს, რომლებსაც ისე იყენებენ თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის როგორც უნდათ რა. აი ასეთ პროდუქტს თავაზობთ და გამოდის იგი იმბასიანთან და დგება იმბასიანთან, იცით რა, იმიტომ კი არა, რომ ჩვენი ერის და ქართული ხალხის, ან თუნდაც იმ 19 წლის გოგოს ბედი ანაღლებს, თუთაში ეს იმის სცენარის არ იყოს, შენი ძაბუნია კი არ გეცოდებაო, შენო ზუკნა ძაღლს რო დაამგვანაო ამ წუთისობელმა და გაჭირვებამ, ვარაო, შენთვის კიდაო ის პულიო, კი მისთვის უნდა ეს პული, თორე უპორობის ის რო პირობა დადებული სასულიერო პირთან, მithumetes მაღალი იერარქს, ხო, რატომ უნდა გაგიჩნდეს იმის სურვილი, ისეთი ფუფუნების ნივთები გქონდეს, რომელიც არის მრავალი ათასიანი, რამის 10000-იანი და 100000-იანი ავტომობილი, აი ბოლო მოდელის ტელეფონი iPhone 15 და გამოვლიან აქ ეგრეთ წოდებული მცველები, მისი და იმას იტყვიან, რომ ამაო ეს 100, იმიტომ ჭირდება, იმიტომ აქვს, რომ თანამედროვე ეპოქა და ჩვენ ამითი პარაკლისებს ვაშუქებ და ბიჭო, ეს არის ძალიან მიუღებელი რა, ძალიან ცუდად შეფუთული ქრისტეს სახელით გაკეთებული ანგარება. ჩემთვის ეს, მე არავის არ ვესხმი თავს, მე ჩემთვის მიუღებელია სიყალბე, სიყალბე ქრისტეს და რელიგიის სახელით და აბსოლუტურად პირდაპირ ვიტყვი ამას რა, ესეთი რაღაც ამის ტელევიზიებში ეთერების დათმობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იქონიონ თავისი ეგრეთ წოდებული ნახევრად ჭკვიანური სიტყვებით, ისიც ამოღებული, ციტირებული, მრავალჯერ დატესტილი საზოგადოებაში, საზოგადოების ცნობიერებაზე კარგად დამუშავებული ტექსტები, რომ ნარკომანია ცუდია, ამით ცდილობენ შენარჩუნებას საკუთარი გავლენის
ისედაც მომსპარ საზოგადოებას და ეს მასა ეხლა გეტყვით რა შეა საქმე რა ანრი ჯოხაძე ეს პედერასტი ანრი ჯოხაძე პირდა პირვალზე ესა პედერასტი ეს არის ჩვეულებრივი მეტრაკე ვითომ მომღერალი ვითომ ოპერმაისტა და მისი ძმა იტალიაში ჩასახლებული რომელსაც ეხდება საგარეო დაზვერვის ფული საგარეო დაზვერვის ფული რომელსაც ირმა ინაშვილმა და დავით თარხალმოურავმა ამაკი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტიის ხმებით მისცეს ეგრეთ წოდებული როგორ ვითხრათ ამ დელეგირებულ გაზრდილიყო საგარეო დაზვერვის ბიუჯეტი რამოდენიმე მილიონად, ათეული მილიონად რა. მართლა მიჭირს რა, ამ ყველაფრის თქვა, მაგრამ ფაქტია, რომ ესე გაყიდული ვართ რა. ფულში ვართ გაყიდული და 2,800,000 ქართველი როა განდევნილი ემიგრაციიდან და მიფურთხებული როა სულში და მარტო 800,000 ქართველის ცნობიერებაზე რომ მიდის. მუშაობა რომელიც შრომის უნარიანად ითვლება დღეს ქვეყანაში თუ რა სულ ქვეყანას რო 200-300 კაციანი ჯგუფი მართავს აი ამაზე მტკივა გული და ეს მხდება გული ვინა ეს ნინი ბადურაშვილი ვინა ეს ჩვეულებრივ ანრი ჯოხაძესთან ნარკომომხმარებელი და ეს დედამოწყნულები პიდარასტი ბოზი ნარკომომხმარებელი და ვიღაცა მეტრაკე კოკიფერაზი პროჭი ვიღაცა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით აი ამათთან მოივენთე საზოგადოება იმაზე არაფერს არ ვამბობ ის ნოე მრავალცოლიანობის ეტალონი რო გახდა და აი ამათ უზის ეთერში ეს ეგრეთ წოდებული სასულიერო პერი და ერთს არ დასვამს იმ შეკითხვას რომ აი თქვენ ამ ცოდვის პროპაგანდირებას რო ახდებთ აი თქვენ ასეთი ხალხის გვერდზე რო გახართ და საზოგადოებას ამას უნდა ანახებთ და ლეგიტიმაციას აძლევთ არაპირდაპირი თუ პირდაპირი მეთოდებით რომ ეს ნარკოტიკზე მეტი უარესია ეს არის უფრო მომაკვდინებელი ცოდვა ვიდრე ნებისმიერი ნარკოტიკის მიღება ამას არ ამბობ სასულიერო პირი გამოდის თავის რეჩს წაიკითხავს წავა ვითომ ხელები აქვს დაბანილი ეს არის რეალო მე ეს მткиვა ჩემთვის ეს არის მეუღები მე არ ვიცი ვისთვის როგორმა ჩემთვის ეს არა მისაღები მე ყველას ცუდი რა არიცი ყველაფერს ამას თავი დავანებოთ გადავიხედოთ აქეთ რა ხდება რა რა პლატფორმა არის ეს ეგრეთ წოდებული მამაო ხოგავა ეთერი და მე ესენი დაიწყებენ სიყვარულის დღეზე ლაპარაკს სიყვარულის დღეზე გადაცემების გაკეთებას რომ 14 არის ვალენტინობა და ამას რო შეეკითხო ამას რომელსაც ყველაფერი იცის ყველაფერი ჩიკირულა ეს мама შალვა საპატრიარქოს ხანდური ჩვეულებრივი мама ზაღლი და უბედური ხო იქ რომ მიდის ამათან ეთერში ეს არის ის რომ სხვა რელიგიის და მრწამსის პროპაგანდირებას ახდენენ ეს ნაძირლები და ამას არ მიიჩნევს პრობლემა და ამაზე არ ლაპარაკობს თემა აქვს დათრეული ნარკოტიკები რა უშიშროებაში რო თემას განაწილებენ და ეტყვიან აი შენ ხო ხარ სასულიერო პირი შენ ეს უნდა ილაპარაკო ეს მნიშვნელოვანია ხალხში ილაპარაკო აგერ შენ მსახიობი ხარ მაშინ შენ ეს უნდა ილაპარაკო შენ ეს უნდა ილაპარაკო თუ პოეტი ხარ შენ ეს უნდა ილაპარაკო თუ მწერალი ხარ თუ შენ ეს ხარ შენ სხვა პროფესიის ადამიანი ხარ და საზოგადოება გიცნობ შენ ეს უნდა ილაპარაკო ესენი ხო საერთოდ სრულმოცემულობაში ვერ უყურებენ ვერაფერს მაგრამ ამის დამგეგმა უშიშროების სამსახური ხო ხედავს ყველაფერს ხო უყურებს ამას ყველაფერს ხო აკვირდება ამას ყველაფერს ხო და ნუ საერთო ჯამში ყველა ყველაფერი კარგად იცის, მაგრამ ყველა ერთი აი ამ თეატრის მონაწილე არის. ეს არის ძალიან სერიოზულად გულსადკენი და ძალიან ნუ დიდი სიგახრწნილის თამაში არის ეს. და დიდი სიმამაძაღლის თამაში არის ეს რა. აი არ ვიცი რა, თქვენ თვითონ გადახედეთ. თქვენ თვითონ შეხედეთ, რამდენად მისაღებია ამათი ლაპარაკი, როცა აი ეს ნაძირლები, პიდარასტები, ნარკომანები და მამაძაღლები ლაპარაკობენ იმაზე, რომ ბასიანთან არის პრობლემა. ბასიანთან. რატო არ გამოდის ეს ეგრეთ წოდებული ყანდური და რატო არ მიდის? რატო არ აიღებს ჯვარს? და რატო არ მიდის ხელისუფლებასთან, ხელისუფლების წინააღმდეგი რატო არ და რატო არ აკეთებს პარაკლისებს? თავრობის სახლთან, პარლამენტთან, ბიძინაევანიშვილის სახლთან და ასე შემდეგ. რა გეშინია? რა იყო დადებულია ტაბუ პოლიტიკურ მასიმახინჯეზე, ვინც აწარმოებს რეალობაში ნარკომანის გაყიდვას, ნარკოტიკის გაყიდვას ქვეყანაში და ხელისუფლებას რო არ უნდოდეს
უშიშროებას რო არ უნდოდეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს რო არ უნდოდეს, რომელი მათგანი გაბედავდა, რომელი ბარიგა გაბედავდა საქართველოში, ქუჩებში, კლუბებში, ნებისმიერ წერტილზე იმას რა ქვია, დისტრიბუციას ნარკოტიკის. რა არ იცის უშიშროება აზერბაიჯანიდან რა ნარკოტიკი შემოდის? ზეპირად იცის. აზერბაიჯანის უშიშროება პირდაპირ წამლავს ჩვენ მოსახლეობას, პირდაპირ ანადგურებს და პირდაპირ სულში აფურთხებს და ამ ნარკოტიკით, ამ შავი ფულით, ამ ნარკოტიკიდან შემოსული ფულით, რომლის მოვაჭრეებიც არიან ძაღლები, ამადი დედაშერვეცი და გომელაური სისტემა, აკეთებენ საარჩევნო შავი ფულის გადადებას. აბარა თქვენ აგონიათ, ეხა ბიძინა ივანიშვილი გამოვა და საკუთარ ფულს დახარჯავს იმაში, რომ რაღაცა მოხდეს განსაკუთრებული ან რაღაცა შავად ჩაუდოს ვინმე რა ხელისუფლება უკავია, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა იშოვოს ამ ხელისუფლებამ ლევად ფული და დააფინანსოს არჩევნები და არჩევნების დროს დესტრუქცია, რომ სახელისუფლებო პარტიამ მიიღოს ხმები. ეს არჩევნები იქნება აბსოლუტურად სხვა ბრძოლა. ან ყველაფერში ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტრო, ან ყველაფერში ჩართულია ნარკოტიკები. და მთელი უბედურება რა არის? ცით ნარკომანი არის დანაშაული, რომელიც დანაშაული და დანაშაულზე უფრო მეტიც კიდე რა, ეს არის ეგრეთ წოდებული მახასიათებელი ფსიქომორალური შტრიხი, რომელსაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახური იყენებს შენს ქვეყანაში თავისი პოლიტიკური ინტერესების გასატარებლად. და ამაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, მე ახლა დეტალებს ვერ ჩავყვები. და როდესაც მე გეტყვით გულახდილად აგერო აზიაში, როდესაც ჩამოსული იყვნენ ამერიკის სადაზვერო ბიუროს თანამშრომლები, პირველი რაც განმარტეს, გულახდილად გეუბნებთ ამას, მათთვის როგორც სპეცსამსახურების წარმომადგენლებისთვის საკუთარ ქვეყანაში მონიტორინგის პირველ შტრიხში შედიოდნენ ნარკოტიკები, მერე პედერასტები და მერე მოთამაშეები. ეს არის ის შტრიხები, რომლებიც ნებისმიერი სახელმწიფოსთვის და მისი სიჯანსაღისთვის წარმოადგენს პრობლემას. და საქართველოს ხელისუფლების, აღმასრულებელი ხელისუფლების, საპარლამენტო ხელისუფლების, სასამართლო ხელისუფლების, თუ გინ ჟურნალისტიკის საერთო სხვა მიმართულება არის, ხო? სხვა ხელისუფლება, ტელევიზია, პრესა და ასე შემდეგ, ასე ითქმის დემოკრატიაში, ხო? ძირითადი წამყვანი პოსტები არის კომპრომეტირებული ნარკოტიკით, მეტრაკეობით და მოთამაშეებით. არ შეიძლება ქვეყანაში ყველაფერი შეიფუთოს დემოკრატიად. ეს არის პრობლემა და ყველაზე დიდი პრობლემა არის ამ საკითხების ცუდი აქცენტების გაკეთება ამ საკითხებზე. მთავარ პრობლემაზე, რა თქმა უნდა, თვალის დახუჭვა, რასაც აკეთებს ეს შალვატეკელია და სიტუაციის ჩიხში შეყვანა. ეხლა რა ხდება? ქვეყანაში მოხდა პოლიტიკური ეგრეთ წოდებული მართველობის შეცვლა, ინტერესები გადანაწილდა სინამდვილეში შესაკრებთა გადაადგილებით, ჯამია რიცხვება და ამ კეკელიას გაუჩნდა ახალი და კეკელიას უკან მდგომარიერ გარჩი მყოფ ტიპებს გაუჩნდა იმის სურვილი, რომ უკვე დაიწყოს ხელახალი ეტაპი ხელისუფლების სენტიმენტების მისაღებად. თუ მაგალითად კოპობახიძე თავის დებილ თავს არ მოდრიკავს და არ შედებს ამ ყანდურების უკანალში, მაგრამ გეტყვით, მაშინ მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ამ თემით, ნარკოტიკის თემით მოახდინონ საზოგადოების აზრი ეგზალტაცია და მოუტყნან დედისტრაგი ამათ რა და რადიკალურად დაუპირისპირდნენ. მაგრამ ამისთვის ეს ყველაფერი იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური აქცია. ამას ეხა არც ერის ბედთან, იმასთან, ამასთან არ აქვს საქმე. ესენი ბრძოლობენ ერთმანეთში, ამას ვილაპარაკებ ბევრჯერ. ეს არის რეალობა. თორემ თუ ეგეთი გულშემატკივარია ეს შალვა კეკელია ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ერის, რატო არ მიდის და არ უდგება იმ გაჭირვებულია სახლიდან როღია შუაზამთარში და მაკლერებმა რომ გაძარცვა მთელი საქართველო და რომ გაქურდეს მთელი ერი, რატო არ მიდის და იმ ხალხს რატო არ უდგება გვერდში? ეს არ არის მათ პოლიტიკურ ინტერესში, ეს არ არის მათთვის გლობალური პრობლემა, რომელიც საკუთარ ერს აიძულებს დატოვოს მშობლიური მიწა და გახდეს ხიზანი სხვის ტერიტორიებზე, იქნება ეს იტალია, იქნება გერმანია, იქნება საფრანგეთი თუ სხვადასხვა. ეს არის რეალობა. გადახედეთ აგერ საზღვრის კვეთის მონაცემებს, რამდენი ქართველია უახლოეს სამი თვის მანძილზე გასული ქვეყნიდან. და იმას არ ვლაპარაკობ კიდე საქართველოდან დევნილ მოსახლეობას რა მახეებს უგებს საკუთარი ხელისუფლება, რომ რამეს არ მიაღწიოს.
რომ იქაც იყოს დამცირებული, იქაც იყოს ჩანქოლილი, იქაც იყოს მიტოვებული, იქაც მისი ხმა არ მოისმინოს საჭიროების ამებრ. ესენი არიან ჩვეულებრივ მოღალატეები საკუთარი ქვეყნის და საკუთარი სარწმუნოების. საკუთარი ქვეყნის და საკუთარი სარწმუნოების. საპატრიარქო რო 50%-ით იდგეს საკუთარი ერის გვერდზე, ხმანამოღებული იბრძოლებდა ქვეყანაში მეუახშეობის წინააღმდეგ. ხმალაღებული იბრძოლებდა ნარკომანიის წინააღმდეგ. ხმალაღებული იბრძოლებდა სათამაშო ბიზნესის წინააღმდეგ. რასაკეთებს, რომელი ერთთან მიმართებაში გინახიათ თქვენ ამათი პოზიციები? გინახიათ სადმე ამათი არის, ამათი მიზანი არის ჩვეულებრივი ეკაი სიტყვა სხვადასხვაეს კოაბიტაცია რა. თანაცხოვრება ხელისუფლებასთან ქართველი ერის ხარჯზე, სა კოლაბორაცია. Всё, ეკოლაბორაციონისტები არიან ეგენი. რომელი მხდულები არიან ესენი? გაუნათლებელი უინტელექტო ადამიანები, რომლებაც რეალობაში არ იციან ის საქმე, რის გულისთვისაც ამაფორა აწვიათ. ჩვეულებრივ დავით აღმაშენებელი ამა თუის ურქნისის დროს კუსლებს დააჭრიდა, ისე გაყრიდა ეკლესიიდან და უამრავი მადგანი იმ წმინდა მეფეს, რომლის ხარჯზეც ილოცება ერი, თუ ილოცება არ ამგონია რა, უმრავლესობა ამას აკეთებს, მაგრამ მაინც რომლის აშენებულ გელაცაც ანგრევს ეს ხელისუფლება და პოზიცია არა აქვს საპატრიარქოს სათანადო, აი ესეთ ადამიანებს ქვეყნის ღალატის გულისთვის პირდაპირ სარზე ახებდა ტრაგით და ეს სარი გაუდიოდა ტყირში და ისე ალპობდა თავარ მოედანზე დასანახად. აი ესეთი ბრუტალური იყო ის წმინდა მეფე, რომელმაც საქართველოში დააყენა ძლიერი ხმა და მერე იყო ოქროს ხანა. სხვანაირი დისციპლინით ქვეყანაში წესრიგი არ მოდის. სხვანაირი დისციპლინით ქვეყანაში არ ვითარდება რეალური ძლიერი და გამართული სახელმწიფო. ეს არის აბასადახართ რა, რომელი იტყვის რომ თქვენი ვარ? რომელი იტყვის მაგას? რომელიც ის არის მონადარი ქცეული ამ კეკელიასი, რომ ამ საპატრიარქოსი კერტაყვანის ცემლებდა ხართ, ჩვეულებრივ კერტაყვანის ცემლებათა ხართ გადაქცეულები. და იმ საპატრიარქოში კიდე რა უბედურება ხდება, ციანი ჩიკები, ციანი დისკლანი, რომელიც მუშაობს ერის წინააღმდეგ. ისინი კიდე რა საქმეს ჩადიან ეშმაკმაიცის. ეხლა ჩვეულებრივ, როცა ესენი საქართველოს ფართო მასებთან ამათი პროპაგანდონური ტელევიზიები ტრიკინებენ, ვითომ რო გული შეტკივათ ნარკოდანაშაულზე და ნარკომანებზე, მიმდინარეობს საქართველოს ეკლესიის გადანაწილება. ცდელობა იმის ის გაიხრიჩოს ქართული მართლმადიდებლური ეკლესია და ზუსტად ამ ფონზე არის წამოსული. აი ეს პეტრე ბრჭყალებში კოლხი, ეს კოლხი ეტყობა ფსევდონიმად თვითონ დაირქვა. და მარტინ ლუთერ კინგივით იმაშება, რა ქვია, პროტესტანტულ იდეებს წარმოშობს, რომ აი ქრისტეს სახელით, რომ სხვათა შორის გულახდილად გეტყვით რა, რასაც ამბობს 10% სიმართლეა, რომ ესენი ჩათლახები, მაიმუნები, ვაჭრები, ეს მართალს ამბობს. მაგრამ იმის უკან რაც მას ამოძრავებს, ეს არის გაღრწნილება, ეს არის უბედურება და დეფინიტარული არაყავს, გამსაზღვრელი არაყავს საზოგადოებას. ამდენ ერში კაცი არ გამოვიდა თეოლოგი რო თქვას, რომ ეს მიუღებელია სასულიერო პირისთვის, ეს მიუღებელია, თუ სიმართლის თქმა ვინოხები ილაპარაკე. ხო და აი ამას ცდილობს ეს პეტრე კოლხი, ამას ცდილობს ბრჭყალებში ვიღაცა კოლხი, კარგად არის ნათქვამი რა, მითხარი მენა შენი მეგობარი და გეტყვი ვინახარ შენ, ქართული ანდაზაა სხვადასხვაობის რა, ეს არის რეალობა. ხო და ეს პეტრე კოლხი ჩვეულებრივ ცდილობს სხვა რეალობიდან მოახდინოს დააბგონება ამათ პოპულიზმზე სამთავრობო არხებიდან. იმას ყავს აგერ მეგობარი იაფარულავა, ნაციონალური მოძრაობა და ეს პატარა ოპოზიციური ელემენტები და პატარა ხალხი იტყვიან, რომ საქართველოში სიმცდარეა, რომ სიყვარულის დღეს არ აღნიშნავთ და მოდი ვალენტინობა როგორც მართლმადიდებლური დღესასწაული ისე შემოვეროთ. მე კიდე ერთხელ ვიტყვი, მე ვცხოვრობ კათოლიკურ სამყაროში, მე მყავს ძალიან ბევრი კათოლიკე მეგობარი, მე ვაფასებ ყველას რწმენას და ყველას რელიგიას, ეს არის დიდი სიცრუე, რომ ევროპაში ქრისტიანობა არ ფასობს. მე რო გავდივარ შვიდი ჯვარი მხვდება მარტო ჩემო ბანში დარჩობილი და ვისაც არ მოსწონს ცივი წყალი და ლიოს.
უმრავლესი მოსახლეობა კათოლიკია, აფასებს თავის რელიგიას და თავის დღესასწაულებს. კვირა დღეს და შაბათ დღეს, როდესაც არის მათი დღესასწაულები და მე ადამიანს ვერ ნახავთ გასულს და არ ვერ ნახავთ თქვენ ჩაგდებულ დღესასწაულს, სადაც ორღანი არ უკრავდეს. როგორ შეიძლება მე ვიღაც ისლებს წმენა არ დავაფასო, თუ გინდა ეს კათოლიკური იყოს, თუ გინდა მუსულმანური იყოს. მე ამაზე ლაპარაკი არ ამბობ. მე მაგ იმაზე ლაპარაკი, თუ როგორ ხდება საქართველოში ძირძველი რელიგიის მოსპობა. როგორ ხდება გადალესვა ჩვენი ტრადიციების. და რა მიმართულებით მიდის ეს ყველაფერი ურთიერთბრძოლების გამო. წარმოუდგენელია ნებისმიერი საზოგადოება განვითარდეს და წინ წავიდეს, როდესაც შიგნით სკდება საზოგადოების შიგნით დინამიტი და თავზე ამღები პასუხისმგებლობის არავინ არ არის. გამზიარებელი არ არის, იმიტომ შიშია საზოგადოებაში და სიყალბის მიმართ მიდრეკილება არის. ეს არის სიმართლე, წარე სიმართლეა ეს. ახლა ბევრს თქვენ შეიძლება არ მოგწონთ ეს რეალობა, მაგრამ ეს ფაქტია. რითი არის დაკავებული ის ეგრეთ წოდებული პროპაგანდონები? ვიღაცა ეს პედერასტი ანუ ჯოხაძე, ეს დედამოწმული ეს არაკვია ნარკო ჩვეულებრივ ნარკო რეალიზატორი, ნარკო მომხმარებელი, ვიღაცა ნინი ბადურაშვილი, რომელსაც სააკაშვილის დროსაც ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ტრაქში ჰქონდა ბებიამისთან ერთად თავი, დღეს გამხდარა ეგერ ქართული ოცნების მათ რაკვია მოთამაშეთ ჩვეულებრივ გამოდის აგერ და თეატრებს დგამს და მე ეს ამ ადამიანებს ჩვენ ნახულობთ ქართული ერის და ხალხის ბიუჯეტზე, ზოგს წასულს ბერლინალეზე რაღაცა დაჯილდოება, რატომ უნდა იყოს? თქვა რა ეგულა პარტი პატარა მაგალითს გეტყვით. ისეთ მსოფლიო მნიშვნელობის კინოფესტივალზე, როგორც არის თქვა ბერლინალი, ხო? რა უნდა ნილი ბადურაშვილს იქ? რა? რომელიმე ფილმში ითამაშა, წარდგენილია ეს ფილმი სახელმწიფო ხარჯით, რა უნდა? რა უნდა იქ ამ ჩათლახს? რო პატრო საქართველოს ბიუჯეტი, მაგრამ უფასებს ხელისუფლება. აუ ნინი ხო უნდა იყოს ცვეთში ტრაგი, რო წამოიხადოს და დავინახოთ, რომ ნინი იქ დგას. აუ ნინი მაგარი გოგოა, ბერლინალეზე იყო, კოკი ფერაზისთან ერთად გაიჩითა და აი ამ დონეზეა ჩვენი ერის ინტელექტუალური მონაცემები გასული. ნამდვილად არა მაგ იმის დრო, ამათ 24 საათი უთხნა დედის ტრაგი აქედან. ამ საშუალებით, მაგრამ აი უყურებ საით მიდის ჩემი ერი და ჩემი ხალხი და კაციშვილი ხმას რო არიღებს რა ამ მოწამული ტელევიზიების გარდა ერთმანეთს რო ებრძვიან რუსთავი ორი იმედს, მთავარი არხი იმედს და რუსთავი ორს, იმედი კიდე ორივეს და ასე შემდეგ რა. ვითომ რო ვიღაც ისის აწუხებთ, რა ქვია, უბედურება და ვითომ რო ვიღაც ის გაჭირვება აწუხებთ და სინამდვილეში ეგენ დაინტერესებულები არიან მარტო იმითი როგორ ჩაძირონ ჩვენი ერი და ჩვენი საზოგადოება. ესაა გულსადკეთ, ესაა ყველანაირად მიუღებელი. სადახართ, რატო არ გამოდიხართ თქვენ? რატო არ აიღებთ თქვენ ჯარს და ჯვარს და რატო არ იბრძვით თქვათ ბერი თევდორეს გზით? რატო არ მიდიხართ? ვინ დაგიშალათ ბიჭო თქვენ ეგრეთ წოდებულ მოძღვრებს თავგანწირვა საკუთარი ერისა და საკუთარი ქვეყნის მიმართ? დაგიშალათ თქვენ ეს ვინვე? აი ეგა თქვენი სიყალბის მთავარი თემა, თქვენ საკუთარ თავებს გადასცემთ ამ თემაზე თქვენის აქციებით. და არის თქვენნაირი ადამიანების სათქონერი ბჭყალებში სასულიერო პირების საშიშელი ბიბლიაში გაწერილი, რა გეკუთვნით თქვენ? დოლაბის ქვები გეკუთვნით ბიძია და დოლაბის ქვებით უნდა იერბილოთ თქვენ. გული მერევა ისეთ რაღაცებს უსმენ. გული მერევა ისეთ რაღაცებს უსმენ. არ ლაპარაკობდეს მაინც. არ ლაპარაკობდეს მაინც. გამოდის და ეს კეკელია ამბობს, მეო იქო რომ მივედიო ბასიანთანო ხელისუფლებიდან გამაგებიეს, რომ აქ შეიძლება პროვოკაცია იყოს. ბიჭო, სასულიერო პირი ხარ, საკუთარი თავი ანდონეზე მაინც არ უნდა გას ხელისუფლებასთან ასე იყო კავშირში. ქრისტე ვინ გაყიდა? ქრისტე გაყიდა იმდროინდელმა მღვდელმთავრებმა, კაიაფასნაირმა ტიპებმა გაყიდა. აი გაფასნაირი ეკლესია გაქვთ თქვენ და ჯვარსაცვა მე ვინ? პილატე პონტიფიკმა. იმიტომ რომ მოთხოვნა იყო, იმის მოთხოვნა იყო მღვდელმთავრების, რომ ჯვარზე უნდა გაკრულიყო ქრისტე. ხელები დაიბანა, ბოლოს რა ვიცი, მე ხელები დამიბანია, მე ამგვარცის დანაშაულში ვერ უყურებ ცოტას, მაგრამ რადგან თქვენ ითხოვთო, ადგა იმანას და ითამაშა იმ პოლიტიკურ მოცემულობაზე და ხალხის ინტერესზე, იმას აინტერესებდა ხალხის მასა რას იზამდოდა, ითხოვდა თუ რა კაცის სიცოცხლე, ნუ რომის სამართალი ხა სოფლიოში ცნობილია რა როგორია.
ერთია მე სამართლებრივად რა მინდა, მეორეა რა უნდა ჩემ პოლიტიკური ინტერესებს. საეკლესიო სამართალი, როგორც ასეთი მცნება არსებობს, ამას გადაკითხვა უნდა და ამას მიწოდება უნდა საზოგადოებამდე, მაგრამ ამ სახელმწიფოში, მითონ ქვეყანაში, არც საეკლესიო სამართალი არ მუშაობს, არც ერო სამართალი არ მუშაობს, არც საზოგადოებრივი სამართალი არ არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თუნდა ასეთ ხალხ სასამართლო? ამ არსებობს წესიერ ქვეყნებში საზოგადოებრივი სასამართლო. ყველანაირი სარჯელის გარეშე ისე გაგასამართლებენ, ისე გაგასამართლებენ, ისე გაგანადგურებენ შენი ანტისაზოგადოებრივი ქმედებების გულისთვის. ისე მოგწყობენ, რომ მეორე დღეს ქუჩაში გამოსვლის შეგწყვება. ძლიერ საზოგადოებაში, სადაც მისდევენ მორალს, ღირსებას, იქ მარტო ფული ყველაფერს ვერ წყვეტს, საერთოდ არაფერს არ წყვეტს ფული. და ასეთ ადამიანებს, რომლებიც შერისხულები არიან საკუთარ ერში და მიუღებლები არიან, საკუთარ ქვეყანაში არ დაედგომებათ. იმიტო კი არა, რომ შეიძლება ვინმე ეშინოდეთ, ან არსებობას, ან სიცოცხლეს ამ ხალხისა საშიშროება ქონდეთ. არა, სოციალური პლატფორმა მათი არსებობისა და ცხოვრებისა, ნორმალური ცხოვრებისა, რომელიც მათ მისცემს ავტორიზაციას ერში იარსებონ, როგორც ჩვეულებრივმა ადამიანებმა მათ მოსპობილი ერთ შანსი. და ამიტომ ასეთი ხალხი ითესებიან ქვეყნიდან და მიდიან. ის 2,800,000 კაცი კი არ უნდა იყოს გაქცეული ქვეყნიდან. ჩვენი სახით ქვეყნაირ ტიპები უნდა გარბოდნენ ქვეყნიდან. ჩვენ რომ ვარგოდეთ და ვიყოთ იმ ადგილზე, ჩვენ ერი და ხალხი, და ვიღაცას გული დაწყდება აქ, შენ რომელი ერი და ხალხი ხარ და აი მე არავარ ერი და ხალხი, მაგრამ ესენი ეკლესია არიან. ესენი ეკლესია არიან, საკუთარ თავს რო ეკლესიად მიიჩნევენ და ეკლესიას რო უძახიან საკუთარ თავს, 1-2 ყანდური მილიონიანი კონების კონე ყანდურები, რომლებიც ხან ღარიბაშვილის თავს უფორმებენ მედიატორებად, იქ მიწებს ზოგი იქ ჩართულია ბიზნესში, აგერ პრესამსახურის უფროსობა აპრიორი ნიშნავს იმას, რომ საპატრიარქოს კონება გადაუფორმოს შენ შვილს. რაღაცა შოპოს უბუნა გაწოდებულ სორო, ბუნა გიქვია. საპატრიარქოს პრესამსახურის უფროსის ჯაღმაიძის შვილის ორგანიზაცია შოპოს ქვია ბუნაგი, რომელზეც გადაფორმებულია ქართველი ერის ქონება, რომელიც მან საპატრიარქოს ანდო. და რატო უნდა იყოს ჩემთვის ეს ნორმალური ფაქტი? ეს ადახართ, ან გამოვლიან, გამოაგდებენ ვიღაცა, აი ცხოვრებაში თავი რო არ გამოუყვია რა, 1000 გამოსირებულს ადრე ბოზები ჩატეხე, პედერასტები ყავდათ ბლოგერებად. და ახლა შეუცვლია ცოტა ვითარება და ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვებიდან წერენ ლაივებს. ფინანსდება ეს ყველაფერი საპატრიარქოს პულით, გაზიარებები, საზოგადოებრივი გავლენაზე მუშაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. რატო უნდა იყოს ჩემთვის ეს ნორმალური? და მე აქ ამ დავდგე და ყველა დედამოტკონს უნდა უპასუხო, რასაც ვფიქრობ, იმის აპასუხოთ, რასაც სიტყვი. მეტი საქმე არა მაქვს. მეტი საქმე არა, მე მაქვს თქვენგან განსხვავებით საქმე ყანდურებთან. აი თუთაშიამ რო დაფლა ეს რადიკალურად, ატმი კურკი და ჭენმი კურკი დოლის გულისთვის, ისე ხარ თქვენ ჩასაფლავი მიწაში კი არა, ჭუმში, სადაც გინდა. ისიც სიმბოლურია, ისე ჭუში რო დამარხა, ესე ნაბიჭვრები თებერსო ჭუში ამყოფებთ რა, არქიპოსეტურის მეთოდით. ესეა რა, უმრავლესობას უყვარს ლიტერატურული ნაწარმოებებიდან სიმართლის აღება, ან მერე ფეისბუქზე სერიალების გაზიარება, თუ თაშხიამ რა თქო, იგიც აღარ უყვართ. იმდონეზე დაიქცა საქართველოში ქართული ყველაფერი, მარტო ამათ რა გონიათ, იცი? ვიღაცა მერაბ ჭიქაშვილი რო საღაცა ბრძოლას მოიგებს, ეს გონიათ მარტო ქართული საქციელი რა. ამერიკაში წასული კი ღმერთმა გაუმარჯოს ყველა სპორტსმენს, გამიხარდება, მარტო გამიხარდება. არა, ეს არ არის ქართველობა მარტო რა. ქართველობა სხვა რაღაცა, აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის. და არა ვიღაცის ფიზიკური შედეგების მოტანა. ბევრი ძლიერი სპორტსმენები მეგულება, რომლებსაც მაგაძე ღირსეულად დაუწევია საქართველოს დროშა, მაგრამ პრობლემას რაში ვხედავ, იცით? გითხრათ რაში ვხედავ? აგერ გამოდგენი მე დღის წინ კახეთში რომ დაკრძალეს მსოფლიო ჩემპიონი ღირსეული კაცი, რომელიც გაკულაკებული იყო ჯერ ნაცების, მერე კოცების და რა ვიცი ვის მიერ აღარ, თან ეს კაცი პარლამენტარი იყო.
მე არ ვიტყვი, არ ვიტყვი მის გვარს, აი თქვენ სინდისში ჩაიხედეთ რა. ბეჭე დაუგებელი ფალავარი წლების მანძილზე. და დაბერებული უკვე მიტოვებული ყველასგან და ხელგაკრული. არავის სურვილი არ გაუჩნდა, რომ არავის ახალგაზრდას, არავის ტიტულოვანს, არავის მწვერვალზე ასულს არ გაუჩნდა სურვილი ეთქვა, რომ აი ეს ასე არ უნდა ხდებოდეს ჩვენ ერში. ეს ასე არ შეიძლება მოხდეს ჩვენ ერში. ეს ასე მიუღებელი, თედიაშვილზე ვლაპარაკობ, არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ თქვი რა, ნათელში იყოს მისი სული. და მინდა, რომ ყველას მიუსამძიმრო, ეს ყველა ესე ტრაგედია ჩვენ. მაგრამ ვინც თქვენ დუმილს იკავებდით, ხო? ვინც თქვენ დუმილს იკავებდით მის უბედურებაზე, თქვენ აი სპორტსმენებო, ჩემპიონებო და რა, ესეთი ბედი, ესეთი სიკვდილი, ესეთი გარდაცვალება და ესეთი უყურადღებობა. ეს არის თქვენი ხვალინდელი დღე. თქვენი ხვალინდელი დღე, იმიტომ თქვენ დომდით. თქვენ ვითომ ძლიერო ადამიანებო, თქვენ სამოქალაქო პოზიციები არ გქონდათ. და თქვენ სხვა რაღაცით იყავით დაკავებული. და ტრიუმფის სხვა რაღაცა გითხრიდათ ძირს. სახელმწიფოში საზოგადოების განადგურება იწყება მაშინ, როდესაც საზოგადოებაში არ არსებობს თანადგომა. არც ერთ შრეში და არც ერთ შელოში. მე მიჩნევს ამ ყველაფერზე ლაბარაკი. ეს ჩემთვის არ არის მარტივი, ვიღაცას თუ გონია აქ მე ხელით მივაჭრე და ეს ვიდეო ჩავრთი არა. ამ ყველაფერს მე წინასწარ ვიაზრებ, რა თქმა უნდა, მე ეს გოითესავე სტოფებად კი არ მომდის ექსპრომტად რაღაცა შეფთხსა. ესა ჩემი ერის თანამედროვეობის უმძიმესი ისტორია. ჯაჭვიანი როგორ მოკვდა? როგორ მოკვდა ეგ კაცი რა არისო? მეტი დაფასების ღირსი? ჯაჭვიანის მდგომარეობა. იქნება ბევრ მარციცით ვინა ჯაჭვიანი, სოსო ჯაჭვიანზე მაგ ლაპარაკი. უახლეს ისტორიაში დარჩა ბიძინა ივანიშვილის მიერ გამოყენებული და გაგდებული ელემენტად. რა არიცით როგორ იყო? რა ჯაჭვიანი არ შეესახა, არ შეეჯახა უსამართლობას? და როცა ესეთი უბედურება ხდება ქვეყანაში, სად არის ეს ეგრეთ წოდებული მამაოები? რატო არ გამოდიან და რატომ არ ლაპარაკობენ ამ მორალური ინსტიტუტის მიზანმიმართულ დანგრევას? აბა შეეხოს მაგათ ყანდურულ ბიზნესს ვიღაც. აბა ვიღაცას რაღაცა იქ არ მოეწროს ყანდურეთში. თუ არ შეცვლიან თავის ტონს და თავის ქმედებებს და თავის მიმართულებას. ესე არ არის რა, არსებობს სხვა განზომილება. სახელმწიფოს და საზოგადოების მშენებლობის. და როცა კვდება მორალი, ეს ნიშნავს, რომ ინგრევა საძირკველი და როცა ინგრევა საძირკველი, ვერც ერთი ჭერი რა ლამაზადაც გაკეთებული უნდა იყოს, ხო? ნებისმიერი შენობის, ნებისმიერი ნაგებობის ჭერი ვერ დარჩება ხელშეუხებელი და ამაყი, როცა მისი საძირკველი ინგრევა. იმიტომ ის ძირს ვარდება და ემხობა. აი ესეა. ჩვენ შემთხვევაში ეს ჭერი დიდი ხანია ჩაინგრა. ჩვენ ვართ უსაძირკვლო ერი, უსაძირკვლო ადამიანები ვართ ჩვენ. ჩვენ ვართ, ჩვენ გადავიკეცით თვალთმაქც სიყალბეზე აღგებულ ერად. უფრო სწორად ხალხა, ჩვენ ერი აღარა ვართ უკვე, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ, ჩვენ არ შეგვრჩა იმის ძალა საკუთარი ინტერესები დავიცოთ ჩვენივე ქვეყანის, ჩვენივე საზოგადოებაში. ამო აქ მე იმედის ტელევიზიით და იმას დამიწყებს, რომ მორალს მასწავლის, რომ ნარკოტიკი ცუდია და ეს ხელისუფლების ბოზი ვოლსკი, გათახსირებული ნარკომანი იქნოს, ვითომ არიცის, რომ ეს ასეა. წადი და ეგრე დრაკონს თავში დაარტყი რა, კუძე ეფერი, მანგისტი დავადი. რა, მე პირადად გეტყვით, კაცო, ჩვეულებრივ, თქვენ შეიძლება არიცით, ასეა, ისეა, ხურციძე იყო ესეთი გვარის ადამიანი რა, რომელიც ახალაიების დროს და იმის დროს ჩვენაც მოძრაობის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ზონდერი იყო და ხელმძღვანელობდა თავდაცვის სამინისტროს გენერალური
штабის ჯეიერტი დეპარტამენტს და კადრების სამსახურს. 50% წილის მფლობელია ინბასიანის. რა კავშირი სად თავდაცვის სამინისტრო და სად ბასიანი? გეკითხებით მე თქვენ შეგიძლიათ ამ ყველაფერს მოუპოვოთ ლოგიკური ახსნა, ამას ლოგიკური ახსნა არ აქვს. არა, ამას ლოგიკური, ეს არის ერთადერთი კუდისა სახელმწიფო. ბასიანი არის დღესდღეობრივი სახელმწიფო. რა მნიშვნელობა აქვს ახლა? ვინ ოპოზიციაში იყო, ვინ იქ იყო, ვინ აქ იყო. ლაპარაკი მაგ თავდაცვის სამინისტროს საკადრო დეპარტამენტის უფროსზე, რომელიც უნდა იყოს კონტრდაზვერვის მიერ შესწავლილი, როგორც პიროვნება, ეს არის ძალიან სერიოზული თანამდებობა. პირადი შემადგენლობა თავდაცვის სამინისტროში, რომელიც არის გასაიდუმლოებული შტატი დანიშნული სნაიპერები, გამნაგმველები, უამრავი პროფესიის ადამიანები, რომელიც საზოგადოებისთვის არ უნდა იყოს ცნობილი. ამ კაცის ხელში გადიოდა ყველაფერი. და ესეთი ადამიანი 50 წილს ფლობს იმ ჯოჯოხეთის კლუბში, სადაც ჩვეულებრივ ხდება ნარკოტიკით ვაჭრობა და რეალიზაცია და ეს არის ის შარლო კეკელია მიუბანი ევროტ. ან არის ის მეტრაკე ნოე, მამიმან ანრი ჯოხაძე არის ის, ან ბარიგა ბადურაშვილი, არის ის რა ხდება სინამდვილეში. როგორ არის ის, ყველამ ყველაფერი იცის, მაგრამ მიმდინარეობს ახალი სიბრმავის სათვალის მორგება საზოგადოებაზე. 19 წლის გოგო გარდაიცვალა და თურმე ეს ტირილს ვერ იკავებდა, ეს თვალთმაქცი. ტირილს თუ ვერ იკავებ, შენიერის ბედი თუ გაწუხებს, ხო? ადეკი ბიძია და იმთავრობის სასახლეში შევარდი. მერე რა თუ დაგიჭერენ, მერე რა თუ დევნილი იქნები, მერე კაია თუ დევნილი იქნები, ქრისტიანული რელიგიის მიხედვით ნეტარარია, ისინი რომელიც დევნებიან სიმართლისათვის. მერე რამდენი რამის გამო იქნები ნეტარი, შენ თუ ნამდვილად სასულ ევროპელი ხარ და იბრძვი შენი რელიგიის და ინტერესების გულისთვის, მაგრამ თქვენ რელიგია და სარწმუნოება და ქრისტიანული სული და ქრისტიანული გული გადააქციეთ სავაჭრო ცენტრად, ყანდურებ. წმინდანების წვლები, ჩვეულებრივ ვაჭრობთ, ეგაა თქვენი პირადი ბიზნესი. ჩვეულებრივ ვაჭრობთ, მე რა ვიცი, ახლა ვინც მიყურებს, მე ყველაფერს ხოლმე გამიმეორებ რა. გადავიდეს ამ ბლოგის თავში და მოусმინოს იმ ფაქტებს, რაზეც მე ვლაპარაკობ. რომელი მათგანი გაბედავს, ხო დემოკრატია, ხო თავისუფლება. მითხას, აი ჩვენ არ ვიღებთ შენ აზრებს და იცი რა, ახლა ამიტომ ჩაგერთვები ჩემ პირად ეთერში და მოდი ვილაპარაკოთ, რომ ეს მასია არ არის. როგორ არის ასია? როგორ არის ხელისუფლების არის ის ბასიანი? და იმაზე მეტი სერიოზული სარეალიზაციო ცენტრები აქვთ ხელისუფლებას ნარკოტიკისთვის. მე ვიცი ეს ყველაფერი, საიდან ვიცი? ეხლა არა ვარ შემთხვევითი ადამიანი და მეტო ვიცი. სავაჭრო ცენტრები აქვთ, ლავკები აქვთ, ჩეკებსაც თვითონ აფინანსებენ და იძახიან აქ იმ თურმე ეს ყოფილი მთავარი რამდენი სახის ნარკოტიკი არსებობს. აი ეს დედამოწმული ვიღაცა ნოე, რომელიც პროპაგანდირებას უკეთებს ქართულ ოცნებას და მის ინტერესებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებაში აი ესეთ აზრს თესავს რამდენი სახის ნარკოტიკიას. რა ჩემკლეში მაინტერესებს რამდენი სახის ნარკოტიკი არსებობს? შედედამოწმობ. აგერ ვეუბნები იმ ნოე, მე ვიცი რომ ყველა ნარკოტიკს აქ ერთი მიმართულება. გამოიყვანოს ადამიანის ფსიქოსოციალური მდგომარეობა წყობიდან და განადგუროს და გახადოს ის დამოკიდებული. საკმარისია სრულიად იმისთვის, რომ იყოს ეს ფაქტი მისაღები. ვიღაცის ვისთვის არის ეს ფაქტი მისაღები? იმისთვის, ვინც დუმილს ინარჩუნებდა მთელი ამ წლების განმავლობაში საპატრიარქოში მაგათვისაც და ხელისუფლებაში ყოფი ტიპებისთვისაც, რომლებმაც ისე გათავხებდნენ, რომ კანონ პროექტად უნდათ შეეტანათ, რომ რა კარგია ქვეყანაში ნარკოტიკი და ხომორ დაგვეშვა პლანის კულტივაცია. არ არის ეს დიდი ხნის წარსული. მე ვიღავი ზუსტად იმ ხალხის რიგებში მაშინ, როცა ხელისუფლება მას ვერ მოახდინა. მე ვიღავი, მე ჩემი თვალით ვნახე ეს ყველაფერი რა. და დღესაც გეუბნები თქვენ, ეს ხალხი არსად არ წასულა. ეს ხალხი დგას დღეს, უკეთებს შესწავლას საზოგადოების იმ მასებს, რომლისთვისაც ეს სიცოცხლის ფასად მიუღებელია.
და უახლო ეს 5 წელიწადში ამ ხალხს საერთოდ განეიტრალებენ და მიაწევენ იმ 2000 2.800.000 ქართველს, რომლებიც უკვე გაყარეს სახელმწიფოდან და რომ ამას მიაღწევენ, მერე მათთვის უკვე ყველაფერი იქნება ნებადართული საქართველოს სახელით. რა პრობლემა მათთვის მერე არანაირი პრობლემა არ იქნება არაფერი. და აი აქ თქვენ სკეპტიკოსებმა, რომლებიც აქ გამოდიხართ და ყვირიხართ და წევიხართ და ხართ ერთთან ბავში, რომ მამაშალვას რატო ეხებით და იმაშვებით და იმაშვებით, დაეკითხებით თქვენ რა. დაუსვით ერთი მაგ ტიპს შეკითხვა რა, მორწონეს. რატო მარც ერთხელ არ დაუსვა იმ მრავალცოლიან ნოეს ეს შეკითხვა პედერასტებზე, რა აზრისა? რატომ არ დაუსვა იმ ეთერში, სადაც ის მომაკვდინებელ ცოდვაზე, რა აზრისა? ანიმან რიჯოხაძეს, იმ მეტრაკეს რატო არ შეეკითხა ეს ყველაფერი? ანი ნინი ბადურაშვის ნარკობარიგს ვერ დაუსვამს, იმიტომ რომ მაგის თავისუფლება არ მდგომარეობს იმაში, რომ დასვას ისეთი შეკითხვები, რასაც პასუხს ვერ გასცემს ვერც ერთი მათგანი, და თუ გასცემს ისეც, რომელიც ეკლესიასთან მოვა და ეკლესიის მორალთან მოვა, რა თქმა უნდა, ანტაგონიზმში ხო? ამაზე უხერხულ სიტუაციას წარმოქმნის და თავადაც ვერ იქნება მოპასუხე და ვერ იქნება რეზისტენტული ძალა. ეს არის მთელი უბედურება და თვალთმაქცობა. მე ასე თვალთმაქცობ განაცემზე რამდენიმე გითხრათ არ უყურებ რა. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი საქართველოში ვინ ახდენს ნარკოტიკის დიფუზიას. ესა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრები. და ყველა ბარიგა აბსოლუტურად არის შეკრული. მე ხوارო 50% 60% ყველა აბსოლუტურად ყველა ბარიგა, ვინც წამლის რეალიზაციაშია ჩართული, არის ხელმოწერილი თანამშრომელი საქართველოს უშიშროების სამინისტროსი. ეს არის რეალობა, წარე რეალობა. არ შეხვიდეთ შეცდომაში? არ შეხვიდეთ შეცდომაში? ამ ხალხს და ამ ადამიანებს არა მოძრავებთ კეთილი ინტერესები ქართველი ერის გადასარჩენად. არა მოძრავებს. აგენ ახლა ბატონი წერს რა, ბატონ თორნიკეს უპასუხებ ქავთარაძეს. სახელმწიფო არ გვაქვს დავით ბატონო, ყველაფერ ეროვნულს კლავი ვეთანხმები და ამ ყველაფერი ეროვნულის მოკვლაში ჩართული იყო თავიდანვე საპატრიარქო. საპატრიარქო აძლევდა ანტიეროვნულ ძალებს ლეგიტიმაციას, როგორც იყო კიტოვანი, როგორც იყო ჯაბაიოსელიანი, როგორც იყო შევარდნაძე, და საბოლოო ჯამში ამ ანტიეროვნულმა და უღმერთო ხალხმა ხელამდელ მდგომარეობით მოგვიყვანეს აქამდე. და მე რო გამოვალ აქედან და ვიტყვი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მიუღებელია ჩემთვის ეს კეკელიები, ამათი კოლაბორაციონისტული დაჯგუფება, და ვიტყვი იმას, რომ ამან აგერ შევარდნაძის მაზიარებელი ბრჭყალებში მამაო და ოხ აქედან დამისხებენ გინებას, კაცი იმიტომ აგინებ, რომ შევარდნაძე აზიარა და ასე შემდეგ. არა, მაგიტო არ ვანძღავ და მაგიტო არ ვაკრიტიკებ. მე იმიტომ ვარ ჩემთვის ეს მიუღებელი, რომ იმ შევარდნაძეზე ვარეს ეშმაკები არიან ესენი. ერთი არ გამოსულა საპატრიარქო და სინანული არ გამოუთქვია ქვეყანაში ზვიად გამსახურდიას რეჟიმის დამხობაზე. რეჟიმის არა, უკვე ხელისუფლების დამხობაზე უკაცრავად რა, ბოდიშვილი. ერთი არ გამოსულა და არ უთქვია, არასოდეს. აგერ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში, რაც გავხდით დამოუკიდებელი ეს 30 წელიწადი ხო, არ გამოუთქვია არანაირი სინანული, რომ ქართველი ერის ლეგიტიმური არჩევანი ასე იქნა ძალისმიერად დამხობილი. და არ იტყვის, რატო იცი, თანამონაწილეა ამ დამხობის. პუტჩის ჩვეულებრივი გამბრავებელია. და რატო უნდა გვიკვირდეს ახლა ჩვენ ანაფორაში გადაცმული ჩვეულებრივი გველები, თუ საზოგადოებას წამლავენ თავიანთი უშიშროების მეთოდებით, ბილწი გაღწევილი მეთოდებით? რა აქ ამ ხალხს ღმერთთან საერთო? არაფერი ამ ხალხს ღმერთთან საერთო არ აქვს.
ეშმაკთან შეიძლება ბევრი კონდეთ საერთო, მაგრამ ღმერთთან არაფერი საერთო არ აქვს ამათ. ახლა რა არის ცი? ამათ ბატალიებს რო უყურებ, აგერ ის პეტრე უძახის ამ მამაშალოს რაღაცას ბჭყალებში მამას, მე ეს მამაშალო რაღაცა ისე განცხადებებს აკეთებს, მე ის პეტრე უბნება რომ აბა ეპისკოპოსმა ცოლი რომ მოიყვანა, რატო არ მიულოცე? როგორ კაცო? ესეთი რაღაცა, ესეთი რაღაცა. ნუ ახლა ახო არსებობს, ხო არსებობს. ჩოულებრივ წესი სასულიერო პირებში. კონკორდაძე არ ამ კლაპარაკი. ისეთმა პირმა, რომელიც არის ეპისკოპოსი, როგორც მას არა აქვს იმის უფლება, რომ იყოს მდიდარი და ქონლობის პირობა კუპათან დამდადებული, ისე აქვს უბიწობის პირობა დამდადებული. რომ წარმოუდგენელია ასეთ ადამიანს ცოლი ყავდეს და ოჯახური ცხოვრების ცხოვრობის კაცო და საპატრიარქო დუმს და ეს კიდე მღვდლის სტატუსში დადის. რა ვიფიქრო მე ჩვეულებრივ ადამიანმა? რა ვიფიქრო და ეს კეკელია გამოდის და იქ ბასიანთან რომ ნარკოტიკების გამო იბრძვის. და ესეთი შეკითხვები საზოგადოებაში ღიად რჩება, როდესაც ეს ადამიანები ბიზან მიმართულად გვერდს უვლიან ამ ყველაფერს. ეს არის ღალატი სარწმუნოების. და ერის რა თქმა უნდა იმასთან ერთად თორე ცალკე მშრალა დაღებული სარწმუნოება ერის გარეშე ჩვეულებრივ გარდაცვლილია. თუ მას არ აყავს მომხსენიებელი, აღმსარებელი არ აყავს, მიმდევარი არ აყავს. და როდესაც ასეთ რაღაცებს გეუბნებით, მე თქვენ როდესაც ასეთ რაღაცებს დინამიტებად დებენ ჩვენ ერში, ხო? ძალიან რთული ამას დადგენა ნებისმიერ დისტანციიდან უღურო. ჩოულებრივ აუღელვებლად. ჩოულებრივ აუღელვებლად. ამაზე ვილაპარაკეთ ხო? მე არ მეზარება ბრძოლა. არანაირი ფორმით არ მეზარება ბრძოლა და ვიღაცა შალვა კეკელიას, რომელსაც iPhone 15 აქვს, თუ რომელიც 4000 ლარზე მეტი ღირს ხალხო საქართველოში ეს ნივთი. 4000 ლარზე მეტი ღირს ეს ნივთი. თუ ვინმეს რაღაცის დიფუზია უნდა სიმართლეს, ეგრე შეიძლება 200-300 ლარიანი ტელეფონიც ხო? არა. ფუფუნებისაგანი უნდა. როგორც 100,000-იანი GP უნდა, ისე თუ 4,000-იანი, 5,000-იანი ტელეფონი უნდა ხელში. ეგ არის დაღუპვა, ეს არ აღარა რელიგია, ეს აღარა ღვთისმსახურება. ეს არის ღალატი. ეს ღალატი, ნაღალატები ხალხი ვართ, ჩვენ ნაღალატები ხალხი ვართ ქართველები. ჩვენ რო აი ესეთი მღვდლები არ ყავდეს. კოლაბორაციაში მყოფი გარწმული ჩამპალი ნაძირლები. რომლებიც ჩვეულებრივ ქმნიან პროპაგანდას, ესენი არიან პროპაგანდონები. ჩვენ ემიგრაციაში 2,800,000 არ იქნებოდით დემნილად. ნებისმიერ ფლანგზე მე საქართველოში არაერთ ათეულობით და ასეულობით მიტინგის მონაწილე და დამგეგმი ვარ. მე ესენი არსად არ გინახია ერთად მდგარი ერთთან. პირიქით. ერიდან სისო გამოღებულები, გამოუღებდა ეს იმითი მაკვებარები, შეკეტილები კარიბჭეში, საპატრიარქო როქვია და დამალულები კურჯაუშანში, რომ ჩვენს იქეთ არაფერი არ ხდება. როგორ არ ხდება? როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი ამდენი დავადებით მოკვდება და სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს. როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი რომ ბანკის მსხვერპლი გახდა საქართველოში, როგორ არ ხდება? ამდენი ადამიანი აბორტს რო იკეთებს და მილიონ ბავშვზე მეტი ამკვდარი მარტო აბორტით, როგორ არაფერი არ ხდება? ნიცებს რო კარგავს და აგეოგრაფიულ ტერიტორიებს რო კარგავს საქართველოს, ზოგი აზერბაიჯანზე როა გადაცემული, ზოგი სომხეთზე როა გადაცემული, იქეთ ხუჯაბის მონასტერი, აქეთ დავით გალეჯის კომპლექსის ნაწილი, როგორ არაფერი არ ხდება? თუ რაღაცის თქმა პროვოკაცია არის, მაშინ რა სტრატეგია გაქვთ იმისთვის, რომ ერმა იარსებოს? დღეს თუ ხუჯაბი დავკარგე, ხო, თუ დავით გალეჯი დავკარგე, ზეგ თუ 2,800,000 ქართველი დავკარგე, მასე როგორ ვიცხოვრო? რა მომავალი მაქვს მე ერს, როგორც ერს? გინდა სულიერი, გინდა ფიზიკური და გინდა მორალური. რა გზას მთავაზობ? მაშინ რა არის შენი ვალი?
მარტო ის რომ ვიღაცა ჩათლახებთან იქ გადაცემაში დაждდე და ილაპარაკო შენ თავზე როგორ ვერიკავებს სრენებს შენ მანქანაში როგორცა ვიღაცა წესუგებ სახლში და თქვენი მიყვანილი არ არის საზოგადოება ამ დონემდე ეკლესიის მაგივრად ნარკოტიკში როეძებს ხსნას თქვენი უსინდისობის გაუნათლებლობის დაბალი ინტელექტის თქვენი თვალთმაქცურის აქციელი ბრალი არ არის ეს ბარის იბრალია. აბა ვის იბრალია მეკითხები თქვენ? გინებად რომ მიიჩე, მე შეიძლება ცოტა ბევრი მაქვს. კი, ვილანძღები ვიგინები. მე ჩაულებრივი კაცი ვარ, მე არა მაქვს პრეტენზია იმის იყო სასული ევროპელი. მე ვაგებ ჩემი ცოდვების წინაშე გამო პასუხს ერთის წინაშე და თქვენ აგეთ თქვენ ხალატის გამო თქვენ რო ღმერთი ღმერთს ყიდით ქრისტეს რო ყიდით როგორ სახარებას არ გითხულო თქვენ ჩემისებო აი ქრისტე რო ხვდება დიდარს და დიალოგი რომ იდის მაჩვენ მაშინ დატოვე ყველაფერი ყველა მცნებას თუ ასრულებს და მოდი წამომყევიო და განერითა დიდარი იმიტომ რომ საკუთარი სიმდიდრის დათმობა გაუჭირდა და მე პასუხი როგორი იყო უფლისა ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ რომ აკლემი უფრო იოლად შევა ნემსის ხუთში ვიდრე დიდარი შევა სასუფეველში ხო 60-ში აი ესეთები ხართ თქვენ. ოღონდ просто ანაფორიანი ტიპები ხართ. ანაფორიანი ტიპები ხართ და თქვენს შემხედვარი, თქვენ შემხედვარი, ეხა როგორ არ უნდა მომინდეს, თქვათ, نيكოლო მაკიაველის აზრის გათვალისწინება რო კითხეს 60-ში არ გინდა, რა მინდა 60-ში? მე რა მინდა 60-ში? ჯოჯოხეთს როგორ დავაკლებიო, რომ ჩემი თვალით ვნახო მოსამართლეები და მეფეები, იქ როგორ იკანჯებიან. თქვენ არა ხართ მოსამართლეები დღეს საქართველოში? თქვენ არა გაქვთ გავლენა სამართალზე და ხელისუფლებაზე? თქვენ არა გაქვთ სურვილი იმისი, რომ კარდინალური სისტემა შექმნათ? თქვენ ამისთვის არ იბრძვით? რა მოიტანა თქვენმა საეკლესიო მმართველობამ? გარდა იმისა, რომ ხურჯინებად აქციეთ ეკლესიები. ჩვენი ისტორიული რამე ისეთი შენარჩუნებული და დაბრუნებული იქნა? კი არა, გაკეთებული იქნა თქვენი მოღვაწეობის მანძილზე რამე? ან თქვათ იერუსალიმში, ხო? სადაც წმინდა მიწა. რამდენი საუკუნოვანი ისტორია აქვს ქართველებს? აი, ვეკითხები იმ შალიკოს იმას, იქ ტელეზვესთან თუ იქცა. და რამხელა ფესვები გვაქვს ჩვენ ებრაელებთან და რამხელა ეროვნული ისტორია გვაქვს მათთან ურთიერთპარტივისცემის და სიყვარულის. რა სადმე რომელიმე დიპლომატიურ პლატფორმაზე იქნა ეს კარგად და სწორად გაგებული მიწოდებული და გამოყენებული იმისთვის რომ ქართველმა კაცმა მისი ისტორიული სამოცავები დაიბრუნოს წმინდა მიწაზე? მე მეშლება რამე? ერთი საბოცავი არ აქვს ისტორიული დაბრუნებული წმინდა მიწაზე ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას. ეაის დავით გარეჯის და რაის იმის დაბრუნებლები არიან, აქვე საბოცავები წმინდა მიწაზე აგერ კარგავენ იმას დავით გარეჯის და ხუჯაბის მონასტერს. ეგენი ტელევარსკვლავები. სალანძღები კი არ ახარ დედა გაქვს აგინებლები და დასახრჩობი ხარ თუთაშლიას არ იყოს ადმიკურგის და ჭერმიკურგის ტოლის არ გაყოფის გამო იმ ჭურებში. მაგ კაცი არაფერი ამისი რო გააკეთოს, მე კი გახრჩობთ ყოველდღურად, სადაც მიმიწუდება ხელი, მაგრამ ერთი კაცი ჭამაში დაზბრალია ლოანა თქვენი ისე არ ჩემი საქმე. არ მყოფნის მე მაგის ძალა რომ სათანადო პასუხი გაგცეთ თქვენ და თქვენ ეგრე წოდებულ სიმ მახმჯი ელემენტებს. ბევრი ხართ, ძალიან ბევრი ხართ და ძალიან უღმერთოები სხვადასხვის. ძალიან ბევრი არგუმენტია იმისთვის რომ თქვენი რეალური სახე გაშიშვლდეს
ძალიან ბევრი არგუმენტი არ არის ეს ის დრო, როცა სიმართლე შეიძლება იყოს დამალული. უბრალოდ მტკივნეულია რა, მაგარი მტკივნეულია, როდესაც როგორ გითხრა რა, თუ ვინმე ხმა მოიღო, შეიძლება ფიზიკურადაც მოსპოთ. თუ ვინმე მილაპარაკა, მაგრამ ახმერც ხო ვერ მოსპოთ. თქვენზე მეტი ლიერები, თქვენზე მეტი გავლენიანები და თქვენზე მეტი გაღრწნილები შეიძლება იყო საქართველოს ისტორიაში. მაგრამ თქვენზე მეტი ანგარებიანი არ მეგული. კიდე ერთხელ ვიტყვი, ხელისუფლების მოყვარეობა არის ცოდვა. ხელისუფლებაზე ლოცვა ცოდვა არ არის, მაგრამ ხელისუფლების მოყვარეობა არის ცოდვა. თქვენ ხართ ხელისუფლების მოყვარეები, ძალაუფლების მოყვარეები ხართ თქვენ. ყველა არგუმენტით ეს ასია. აი ამის თქმა მინდოდა მე და ღმერთმა ქნას ისე, რომ თქვენ გაგასამართლოთ თქვენი სიმართლით და თქვენი ბრჭყალებში პატრიოტიზმით და პატრიოტიზმით ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, რომელსაც ასე აფრქვევთ და ყალბის სინანულით. ცირა არის ჩემთვის ყველაზე მიუღებელი? ნარკოტიკის თემის განხილვა რო ხდება მეტრაკე ანრი ჯოხაძესთან, ბარი გაბადურაშვილთან, მრავალცოლიან ნოესთან და იმ კონგლომერატთან, რა, ანკლავში ვინზის ყოფილი ჩათლახები, ნარგომანები და ბოზები. და ჩემთვის კიდე მიუღებელია რა ჩვენი ეროვნული ტრაგედიის შოუთქცევა. ესაა ჩემთვის პრობლემა. სულ ამის თქვა მინდოდა ბატონო, რა, ჩემი თქვენს დასრული ადამიანები ხართ და გადაწყვეტთ რა არის თქვენთვის მისაღები და რა არის თქვენთვის ჯანსაღი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე იმ თემაზე, რასაც არის რეალურად ნარკოპოლიტიკა და ნარკოლოგიის ყველაზე მძიმე შედეგები, ეს არის ყველაფერი უბრალოდ აი მხატვარი რო ხატავს ბოლოს ტიხებს ადებს იქ ეგრეთ წოდებული შოუ ქცევა ამ პრობლემების გამოსვლა მისი და ნარკოლოგის რაღაც აზრების ციტირება, რომ ამას იწვევს იმასი, ყველამ კარგად იცის რას იწვევს ნარკოტიკი. მე საქართველოში მიცხოვრია ყველა ფენაში. აი რას იწვევს ნარკოტიკი, იცი? დედას შვილი ზიზღდება, შვილს დედა ზიზღდება, შვილი დედას ძარცვავს, დედა შვილს კლავს, მამა დედას კლავს. აი ამას იწვევს ნარკოტიკი. ამაზე მეტი შედეგი ნარკოტიკს უარისი არ მოაქვს. არ უნდა ამას სამედიცინო ენით ახსნა საზოგადოებასთან, თუ რას იწვევს ნარკოტიკი. მარტო მორალი საკმარისი, რეალური მორალი და ფაქტები მათი ცხოვრებიდან. ვინ ფარველობს ამას? დაუსვიათ ამათ ეს შეკითხვა? არა, ესენი ამ შეკითხვას არ დასვამენ. თვითონ არიან ამის ყველაფრის მფარველები. თვითონ და სანამ იარსებებს ფული, რომელიც ჯოჯოხეთს ამართებს, ეს ეშმაკის მოციქულები მოდაიქნებიან ბედნიერები. ძალიან მიჭირს ამის თქვა, მაგრამ მე ახლა ჰიტლერის იდეების და მისი პოლიტიკის მომხრე არასოდეს არ ვიქნები და არასოდეს არ ყოფილვარ, მაგრამ ფაქტი ერთია რა. ერთადერთი რაც გააკეთა იმისთვის, რომ ძლიერი იმპერია შეიქმნა, გააკეთა ესეთი მეთოდი, რომ სხვანაირად უბრალოდ ვერ დაადგენდა, ვერ დაიდენტიფიცირებდა ნარკომანებს. დაიწყო ოფიციალური გაყიდვა ოფიციალურ მაღაზიებში ნაცისტურმა გერმანიამ, რა თქმა უნდა ომამდე. ამავდროულად გესტაპომ, გეიმნის შტატსპოლიცაი, ეს არის საიდუმლო პოლიცია, ასე ითარგმნება გესტაპო, მეცა დავალება, რომ ყველა ნარკომანი ყოფილიყო აყვანილი ემაზე, კონტროლზე. ერთი ორი კვირის განმავლობაში ნარკომანები ძალიან ფრთხილად ეკიდებოდნენ ამას, მაგრამ ნარკომანიის დამოკიდებულება და ნარკომანიის სენი ასეთია, თუ სადაც იყიდება ეს, აკუთარ დედას გაყიდიან, იქ რომ მივიდნენ, მივიდნენ. მესამე, მეოთხე კვირაში მივიდნენ. ყიდეს ეს ნარკოტიკი რა, ყიდეს, უკეთეს ტიპუზია ერთი თვის მანძილზე და მეორე თვის დასაწყისში უკვე მიიღო
საიდუმლო პოლიცია ამზადებდა ყველა რეგისტრირებული ნარკომანი ყოფილიყო აყვანილი და დაპატიმრებული. ყველა დაიჭირეს. ყველა აბსოლუტურად დაიჭირეს და შესვეს. შესვეს გემზე, გაიყვანეს მდინარე რაინში ეს გემი, სხვადასხვა მდინარე რაინი გერმანიაში პრინციპულად ქვია ეს სახელი რაინი სუფტა. სუფტა წმინდა. აი ესე ითარგმნება გერმანულიდან. და იქ ეს როლი სტორბედო და ჩაძირეს. და ამ სიტყვა იყო პოლოსი, რომ ეს ჭირდება თავისუფალი სისხლი და თავისუფალი ადამიანები. და მეორეზე არის იყო ესეთი პიდარასტები აიყვანეს და ათხრევიეს ბერლინის მეტრო. ესე იგი, რა ხდება, იცით? როგორი განსხვავება იყო, იცი? მეტრაკეებისგან უფრო მიიღეს გამოსავალი ფიზიკური ვიდრე ნარკომანებისგან. მე გულახდილად გეუბნებით ამას რა. ჩემ სანაცნობო წრეებში არიან ესეთი სოდვიჩა პრობილი ხალხი. და მე რა თქმა უნდა ასეთი ადამიანები ჩასაძირათ ამ მოსაკლავად ღმერთმა დამიფაროს ვიტანება. მარა ის ადამიანები, რომლებიც მათქმნიან ასეთ ადამიანებს, ბარიგები, სახელმწიფო. მე არ მენანება გასაძირათ, არც ჩასაძირათ და არც მოსასპობად. და ქვეყანაში რო არსებობდეს ხალხო, არსებობდეს ძლიერი სახელმწიფო პოლიტიკა, ამ ადამიანებს სასამართლომდეც არ მიიყვანდა ეროვნული ხელისუფლება. არ მინდა ახლა აქედან თქვა, რა შეიძლება მოუვიდეს იმას, ვინც ანადგურებს ერის გენოფონდს. მაგრამ სახელმწიფო უშიშრულებაში ეს მეთოდები იციან კარგად და ჩვენნაირი ხალხის წინააღმდეგ არ უნდა იყენებდნენ ამას. იმნაირი ხალხის წინააღმდეგ უნდა იყენებდნენ ამას, ვინც მძირგამომთხრელია საზოგადოებრივი კეთილდღეობის. ტაკ. დღეს ყოველ ჩემი გამოსვლა დავასრულე და ცოდვათ იყოს, ცოდვათ იყოს ეს უბედურება. მე არც წევლა, არც ესა სურვილი. და სურვილის გამჟღავნების უფლება მე მაქვს. ცოდვათ იყოს ეს უბედურება თქვენს კისერზე, თქვენ აძირლებო, რაც თქვენ დამართეთ ქართულ ხალხს და როგორ კოლაბორაციაშიც იმყოფებით ყალბად. ვითომ და ერის კეთილდღეობა გინდოდეთ. მოგიწოდებთ ყველას, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო ბლოგი, მოასმენიათ თქვენ მეგობრებს, ახლობლებს, ნათესავს. მე კიდე ჩავერთვები ამ თემასთან დაკავშირებით და მე ვილაპარაკებ მეთოდებზე, თუ როგორ შემოდის საქართველოში წამალი, როგორ ფასონდება ის და როგორ ხდება მისი დიფუზია, გავრცელება საზოგადოებაში და ვინ ფარველობს ამ ყველაფერს. მე ამაზე კიდე ვილაპარაკებ. მე ამ ყველაფრით ლაპარაკი დავიწყე. ამ თემაზე და მე ამ ყველაფერზე, ამ კარტელზე საუბარი არ დამისრულებია. და ესეთ ყალბ ელემენტებს ყოველთვის გავჯოხავ აქედან.